აყრილი იატაკი ჩამტრეული მინები, კედლიდან ჩამოცვენილი ბათქაში, დარბაზში მოგრეჯილი სკამები და წლების წინ გამოკეტილი ოთახები. ძნელი წარმოსადგენია, რომ ეს შენობა აბასთუმნის ობსერვატორიას ეკუთვნის და აქ ყველაზე დიდი ტელესკოპი დგას. რა თქმა უნდა, დანესტიანებულია ეხლა აქ. ნესტი არის. დარბაზში, სადაც 125 სანტიმეტრიანი დიამეტრის მქონე ტელესკოპი დგას, შუქი აღარ ინთება. გუმბათი კი ბოლო 6 წელია აღარ გაუღიათ. ტელესკოპი მწყობრიდან 2011 წელს გამოვიდა და მას შემდეგ მისი პულტი, რომელსაც სამი სართული უკავია, აღარავის ჩაურთავს. ეხლა ეს ტელესკოპი რომ ჩართული იყოს და მუშა მდგომარეობაში იყოს, მე არ დავახო. კვირაში ერთხელ საქართველოს სახელი ცნობილი იქნება მთელ სოფლიოში, რომ საქართველოს დაფიქსირდა ახალი ობიექტი. ამის საშუალება გვაქვს, ჩვენი ატმოსფერო, ჩვენი კლიმატი ხელს ვიწყობს ამაში და სამწუხაროა, რომ ასეთი ყურადღება არ ექცევა თქვათ არც ხელისუფლებიდან, არც განათლების სამინისტროდან. მას შემდეგ, რაც დიდი ტელესკოპის დიოდი დაიწვა, აბასთუმანში შორეულ ობიექტებს ვეღარ იკვლევენ. დედამიწასთან მოახლოებულ ასტეროიდებსა და გარე ობიექტებს უმეტესად მხოლოდ ერთი 70 სანტიმეტრის დიამეტრის მქონე ტელესკოპით აკვირდებიან. ამიტომ აქ ორი ჯგუფი მონაცვლეობით მუშაობს. გადაიარაღება საჭიროებს ახლა ჩვენ გვჭირდება აი ციფრული კამერა გვინდა, თანამედროვე კამერა, რომელიც სადღაც $100,000 დოლარია და ასევე შეიძლება ფაქტობრივად რეაბილიტაცია. ესა 56 წელში დადგმული აპარატი არის ტელესკოპი. აქ 10 ტელესკოპიდან მხოლოდ 4 მუშაობს. მიუხედავად ამისა, ობსერვატორია, რომელშიც თვალში ყველგან ღრმა 90-იანები გვხვდება, ევროპის კოსმოსური სააგენტოს პროგრამაშია ჩართული. ეს არის ვარსკვლავის ფონზე გადაღებული პროექციაში გადაღებული და მათ ფონზე როგორ გადაადგილდება ეს? შოთა ინესარიძე ფრანგი კოლეგების მიერ ახლად აღმოჩენილი ასტეროიდის ტრაექტორიას სწავლობს. წლების წინ აქ მასთან ერთად მსგავს დაკვირვებებს 70 მეცნიერი აწარმოებდა. ახლა კი ობსერვატორიაში პრაქტიკულად მხოლოდ 8 მუშაობს. მიზეზად ინესარიძე არასამუშაო პირობებთან ერთად დაბალანაზღაურებასაც ასახელებს. პრაქტიკული ასტრონომიას რო თქვათ, ახლა ჩვენი პრაქტიკული დაკვირვებები ხო? აი ჩემი თაობაც რომ წავა, ფაქტურად კაცი აღარა გამგრძელებელი. აი კანტი კუნტად ერთ-ერთი კაცი რჩება აქ. ამიგე ეთყობა რო უყურებ ახლა მე ამ სტატისტიკას ხო ჩვენი ხელის სახელმწიფო მოღვაწეებს ხო ფაქტურად ეს ყველა მინისტრებს იმ ობსერვატორია თუ გადაშენდეს კვლევარი დარწმუნებულია რომ თუ სახელმწიფოს ნება იქნება დიდი ტელესკოპის შესაკეთებლად ნახევარი მილიონი ლარი მარტივად მოიძებნება და არც ხების განახლება იქნება პრობლემა ამ მოლოდინით იგი როგორც შარშან ასევე წელსაც ღამეების უმეტეს ნაწილს ისევ ტელესკოპთან გაატარებს